პაციენტი მოვიდა ესეთ მდგომარეობაში, ამოსული აქვს 21-22 კბილი, ამოსული აქვს მე-12 კბილი, ასევე პრემოლარებიც, რომელიც ამოდის 9 წლის ასაკში და არ ამოვიდა მე-11 კბილი. თუ ასეთი შემთხვევა გვაქვს და ხედავთ, რომ მე-11 კბილი არ ამოდის, აუცილებლად ვარაუდობთ, რომ არის რაღაც მიზეზი, რის გამოც ვერ ამოდის. და ამ შემთხვევაში ეს არის ზეკომპლექსური კბილი, რომელიც გადაეღობა წინ აი ამ მე-11 კბილს და ეს კბილი არასდროს არ ამოვა. აზრი არ აქვს ამის ლოდის, საჭირო არის დაუყოვნებლივ ზეკომპლექსური კბილის ამოღება, სპეციალური ღილაკის დაფიქსირება და ძალიან მინიმალური ძალებით უნდა მოიქაჩოს ეს კბილი, უნდა ამოვიყვანოთ ორთოდონტიული ამოქაჩვით. იმიტომ რომ თავისით შეიძლება ამოვიდეს 25-50 წლის ასაკში და არავის არ უნდა უკბილოთ სიარული, ყველას უნდა რომ წინა კბილი ქონდეს ამოსული, აი ამიტომ აი ესეთ პროცედურას ვატარებთ და ამოყავს ეს კბილი. რა თქმა უნდა, აქვს სხვა პრობლემებიც მოჩანს, ზედაყბის ძვალი პატარა, უკანაა შეწეული, ქვედაყბის ძვალი დიდია და ზედაყბილებს გადმოყბილავს, ანუ ბლოკს უკეთებს. ამ პაციენტმა უკვე ჩაიტარა ზედაყბის ქირურგიული გაფართოება და მისი სახის შუა ნაწილი უკვე წინ არის წამოწეული, მაგრამ თავარი რაც ჰქონდა სათქმელი, ეს არის ის, რომ თუ ასაკის მიხედვით მე-11 კბილის ამოსვლა დაგვიანდა და სხვა კბილები კარგად ამოსული არის, სასწრაფოდ ვეძებთ მიზეზს და ვაცილებთ მიზეზს, რომ ეს კბილი თავისუფლად ამოიჭრას პირის ღრუში.